როდესაც აქ მე მაღალ მოდასთან გაქვს ფრაზები პირდაპირი მნიშვნელობით ნამდვილად არ უნდა გაიგო. მაგალითად, არც ისე მოკლე უსაზღვროდ მოკლეს. მოწითალო სისხლივით წითელს, ტენდენციური კი ავანგარდის გამოძახილს გულისხმობს. აი ცოტა ხნის წინ ფეშენ შარმში იტალიელი სტილისტების ვიზიტის დროს მოდელების დატოვებული იმედი, რომ მათი თმა სანახევროდ მაინც იქნებოდა თბილისურ სტანდარტებზე მორგებული, არ გამართლდა. ედო ბიანკიმ და ჯუზეპე ლორიამ მთელი ფეშენ შარმი ააჭრელეს. კომპანია Power and Beauty-მ სელექტივის ახალი პროდუქციის პრეზენტაცია ჩვენებით გააფორმა. მოდელებს შორის ფეშენ შარმის დამფუძნებელი ირინა ონაშვილის გახლდათ, რომელიც იმდენად უშიშარი აღმოჩნდა, რომ საკუთარი ვარცხნილობა იტალიელ სტილისტებს მიანდო. Ну, პრინციპში ირინას რაც არ უნდა გაუკეთო, მაინც მოუხდება. ასე რომ მის თავზე თმის ავანგარდული წყობა და ახალი ფერი აპლოდისმენტების მეც არაფერს იმსახურებს. თუმცა ედოს თამამი ექსპერიმენტები ქართველი ქალბატონებისთვის ზედმეტად თამამი აღმოჩნდა. ეს ფერი დარწმუნებული ვარ, რომ აქამდე არ გეკნებოდა არასდროს. Ура, მქონია და ვერც გავუბედავდი. Ну, ისეთი პროფესიონალები არიან და ну, მართლა ისეთი ცნობილები არიან, გადავწყვიტე კი არა და მირჩიეს. Ну, ცოტა მრთულია ესეთი თმიცია, რომ ვარცხნილობა მომწონს. შეჭრას ვერაფერს ვერ ვუსა და არც მინდა რომ შეცვალო, იმიტომ რომ ძალიან მომწონს, მაგრამ ფერს აუცილებლად შევცვლი. ეს არის რაც უნდა ბოლო ტრენდები თვითონ ამ სტილისტის მოდის სფეროში, მაგრამ ну, რა თქმა უნდა, სიახლესთან შეგუება ჩვენთვის ცოტა ესეთია. ჩვენ ახო გვიან შემოდის ხომ? კი, ანუ არც ისე მარტივია და ну, ისედაც ახა აქ წარმოდგენილი შოუზე წარმოდგენილი ვარცხნილობები არ არის ალბათ ჩემი აზრით ყოველდღიური ვარცხნილობა. პროცესის დროს კი, რა თქმა უნდა, მივიღეს სიამოვნება, იმიტომ რომ ნამდვილად იციან თავიანთი საქმე და რასთავარი პროდუქცია ძალიან ხარისხიანი, რაც ეტყობა თვითონ საღებავი, ანუ თმა არ დაზიანდა და ასე შემდეგ. ჩვენ როგორც ვთვითი ჯერ არ ხარ დასრულებული მთლად ბოლო. ეხლა სცენაზე დამსრულებს ვარცხნილობას. ან თავიდან შემღება სპილენძის ფრა, ჩოლკა მქონდა იგივე ფერზე და ეხა ბუნებრივი თმის ფერი დამიბრუნა. მაღალ მოდასაც ალბათ თავისი მომხმარებელი სჭირდება. უფრო სწორედ მისთვის შესაბამისი გარეგნობა. ედოს და ჯუზეპეს ექსპერიმენტმა ორი მოდელის თავზე ნამდვილად გაამართლა. შვარცკოპის ჩვენებაზე 21-ში, უბრალოდ 20-ში კასტინგი იყო და შემღებას იასამნისფრა და ვარდისფრა. რაღაც ეს ფერები მოგიხდინეს ხო ეს ტონალობა? კი, როცა მითხრას რომ ამ ფერებში მიღებავდნენ სიტყვიერად მართლა ვერ აღვიქვია ფერები და ვერ ჩააჯინა გემოვნებაში, მაგრამ როცა დავინახე და გაშრა უკვე ძალიან ლამაზი იყო და მართლა ძალიან მოუხდა ერთმანეთს. ძალიან ყვაყოფილი ვარ, ძალიან მოიხდინე ეს ფერი და მეც არ ვაპირებ გადაღებას. საუბარს აღარ მოუყვებით, რომ სელექტივის პროდუქცია სწორედ ისა, რომელიც ნებისმიერი ექსპერიმენტის შემთხვევაში უნდა გამოიყენოთ. ეს უკანასკნელი კი ხარისხის გარანტიას იძლევა. თუმცა სანამ საკუთარ თავზე რევოლუციის მოხდენას იტალიელ ხელოვანებს ანდობთ, ყოველი შემთხვევისთვის შემდეგი დღისთვის საკუთარ სტილისტთან ჩაწერაც უნდა გავიწყდებათ.